Ჩემი პროფესიული კარიერის ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი დაიწყო სკოლაში, რომელსაც იმდენი ხარვეზი ჰქონდა, რამდენი ხარვეზი შეიძლება რომ საერთოდ სკოლას ჰქონდეს. Მე ვიცოდი რომ ცვლილებები აუცილებელი იყო. Ჩემი სახელია ჯეისონ სინგერი და მე ვარ კიპ კინგის საუნივერსიტეტო სკოლის დირექტორი. Როდესაც სკოლის გაუმჯობესებაზე დაიწყე ფიქრი, ჩემი მთავარი მამოძრავებელი იდეა იყო ის, რომ ადამიანის შემოსავალი არ უნდა განსაზღვრავდეს მისი შესაძლებლობების ლიმიტს, რადგან ასეთი ლიმიტები საერთოდ არ უნდა არსებობდეს. ჩვენს მოსწავლეებს მეხუთე კლასიდან მოყოლებული ვუმეორებდით, რომ მათ ფოკუსირება უნდა მოახდინონ უმაღლეს სასწავლებელში მოხვედრაზე. Და ამის მისაღწევად უმნიშვნელოვანესია კრიტიკული აზროვნების განვითარება. Мен ქვია ჯერეთ კუშიდა და მე ისტორიის მასწავლებელი ვარ კიპ კინგის სკოლაში, რომელიც მდებარეობს სალორენცოში, კალიფორნიაში. ჩემი სწავლების უცვლელი მეთოდია სოკრატესეული დიალოგები, ყოველდღიური ვარჯიში კრიტიკულ აზროვნებაში. მთავარი აქ შეკითხვებია: მაპროვოცირებელი შეკითხვები, რთული შეკითხვები, რომლებსაც მასწავლებლები სვამენ, და მაპროვოცირებელი რთული შეკითხვები, რომლებსაც სვამენ სტუდენტები. Შენ რომ მკითხო კუში და ათიანის მიღება ამ სკოლაში რა ღირს და რომ ამოიღო შენი საფულე, მე კი რომ გიპასუხო $50 საკმარისი იქნება. ასეთ შემთხვევაში რომელი ჩვენგანია კორუმპირებული? მოსწავლეებს აძლიერებს ის ნდობა, რომლითაც მათ კუში დაექცევა. შენ იქნებოდი კორუმპირებული. რატომ? იმიტომ რომ შენ ითხოვ ფულს, ხომ ასეა? ესე იგი, ვისაც არალეგალური ან ამორალური სათხოვარი აქვს, ის არის კორუმპირებული. ეს შენ ხარ, ვინც ფულს ითხოვს. მაგრამ ჩვენ შორის როგორი ურთიერთობაა? ჩვენ შორის ძალების გადანაწილება როგორია? შეიძლება რომ შენს კორუმპირებული გამოდიოდე ამ ურთიერთობაში. თუ მარტო მე? ბევრი წვალება დამჭირდება, რადგან მე 9 კლასში ძლიერი მოსწავლე არ ვიყავი. მაგრამ შემდეგ შევხვდი მასწავლებლებს და მათმა ენთუზიაზმმა მეც მომანდომა, რომ უკეთ მესწავლა. ჩემთვის კრიტიკული აზროვნება ნიშნავს ფიქრს იმის მიღმა, რაც გესმის. ის მეხმარება, რომ ჩემს თავსაც განსხვავებული თვალით შევხედო, რომ განათლება სხვანაირად ვუყურო. ეს მეტია, ვიდრე მხოლოდ აკადემიური ცოდნა. ეს არის ის, რაც გამჯდარია შენს ტვინში, შენს გულსა და სულში. მე მქვია ქეით ბელდენი. ამჟამად მე კიპ კინგის სკოლის დირექტორის მოადგილე ვარ. მე ვასწავლი ლიდერობას. ჩვენ ყავს გუნდი, რომლის თითოეული წევრი თავდადებულია ჩვენი მისიისთვის. მისია კი იმას გულისხმობს, რომ ნებისმიერ მოსწავლეს უნდა შეეძლოს უმაღლეს სასწავლებელში სწავლის გაგრძელება, თუ მას ამის სურვილი ექნება. როდესაც სტუდენტები უმაღლესი სასწავლებლის ტერიტორიაზე პირველად შევლენ, მათ დაუყოვნებლივ თავს დაატყდება თავდაჯერებულობის კრიზისი. ისინი აღმოჩნდებიან თეთრკანიანი სტუდენტების გარემოცვაში. აქ ისწავლის პერიოდში ისინი ძირითადად სხვადასხვა რასის მოსწავლეების გარემოცვაში არიან. ჩვენ ვერ შევცვლით იმ ფაქტს, რომ ისინი უკანასკნელი 8 წლის განმავლობაში პირველად აღმოჩნდებიან უამრავი შეძლებული სტუდენტის გარემოცვაში. ჩვენ ამას ვერ შევცვლით. ამიტომ ვფიქრობთ გზებზე, თუ როგორ მოვამზადოთ ეს მოსწავლეები იმისთვის, რომ მაქსიმალურად კომფორტულად იქნონ თავი უმაღლეს სასწავლებელში. როდესაც მათი მასწავლებელი იწყებს საუბარს, თუ ისინი კმაყოფილებით გაიფიქრებენ, მე ეს გავიგე, მაშინ ეს უკვე მეტია, ვიდრე მხოლოდ მათი გაძლიერება. ჩვენ გვინდა, რომ მათ ასევე შეეძლოთ გავლენის მოხდენა. რას ნიშნავს შენთვის კონტროლი და რას ნიშნავს შენთვის გავლენა? კონტროლი უფრო შენ გიხება, გავლენა კი სხვებს. ბევრ ადამიანს შეუძლია, რომ შენზე გავლენა იქონიოს. ასე რომ ერთი მხრივ არის ინდივიდი, ხოლო მეორე მხრივ მეტი ხალხი, ვისაც ჩვენ ვაკონტროლებთ, ის იძულებულია, რომ გააკეთოს, რასაც ვეთქვით, და მას სხვა არჩევანი არ გააჩნია. გავლენა კი ის არის, როდესაც ადამიანს აძლევ არჩევანს, ან არწმუნებ, რომ კონკრეტული მოქმედება ჩაიდინოს. მე ვფიქრობ იმისთვის, რომ მოიპოვო კონტროლი, საჭიროა გქონდეს გავლენა, როგორც კატალიზატორი. გავლენის მოსაპოვებლად კი შენ გჭირდება კონტროლი. ამ ეტაპზე ჩვენ არ ვიცით, თუ რამდენად შეუპოვრად იბრძოლებენ კიპ კინგის მოსწავლეები უმაღლეს სასწავლებელში მოსახვედრად, რადგან ჩვენ მხოლოდ წელს გვიყოლება პირველი კურს დამთავრებულები. ამას დრო გვიჩვენებს. მათი შეუპოვრობა მომავალში დაადგენს, თუ რამდენად წარმატებული ან წარუმატებელი იყო ის მოლოდინები, რომლებიც ჩვენ კრიტიკული აზროვნების მნიშვნელობას დაუკავშირეთ. მაგრამ როდესაც ჩვენს უფროს კლასელებს ვუყურებ, მე ვამჩნევ ცვლილებებს მათ აზროვნებაში. მათ ემჩნევათ ის მოტივაცია, რომელიც მარწმუნებს, რომ მათ შეუძლიათ წარმატებების მიღწევა. ქვეყნის მასშტაბით კიპ კინგის მოსწავლეების მიერ კოლეჯის წარმატებით დამთავრების რაოდენობრივი მაჩვენებელი უფრო მაღალია, ვიდრე ყველა სოციალური ფენის ყველა სტუდენტის საშუალო მაჩვენებელი. კიპ კინგის კურს დამთავრებულთა მიერ კოლეჯის წარმატებით დამთავრების რაოდენობრივი მაჩვენებელი ოთხჯერ აღემატება მათსავით დაბალშემოსავლიანი სტუდენტების საშუალო მაჩვენებელს.